ბატონო მამუკა, მოგესალმებით, მადლობა ჩვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირიქით მადლობა, რომ საშუალება მეძლევა. ჩემი ხმა ერთხელ კიდე დავაფიქსიროთ თქვენი ეთერის საშუალებით. ბატონო მამუკა, ამ დღეებში ექს-პრემიერმა ბიძინა ივანიშვილმა შეხვედრა გამართა ჟურნალისტებთან, მან უკვე მე რამდენად მიმართა, ასე ვთქვათ, საზოგადოებას. მან განაცხადა, რომ ის აპირებს გააქტიურებას პოლიტიკურ სარბიელზე, აქტიურად ჩართვას წინასაარჩევნო კამპანიაში. მე მინდა შევეხოთ რამდენიმე საკითხს, მიმოვიხილოთ ბატონი ივანიშვილის ეს ინტერვიუ, თქვენ შეაფასოთ ის, რა აქცენტები იყო ის გაკეთებული და რამდენად მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი პარტიისთვის, რომელიც წინასაარჩევნოდ ემზადება და შემდეგ ვისაუბროთ ბატონი ივანიშვილის წინასაარჩევნო პროცესში გააქტიურებაზე. პირველ რიგში, თქვენი შეფასება როგორია ეს ინტერვიუ, როგორი იყო, იმიტომ რომ მანამდე საზოგადოებრივ მაუწყებელზე გავიდა ინტერვიუ და ამას არაერთგვაროვანი შეფასება მოყვა. მოდი დავიწყოთ საუბარი იმაზე, საიდან დაიწყო ზოგადად ეს ყველაფერი. მომდევნო წერილი, ასე ვთქვათ, ბატონი ბიზნესი, რომელიც მან გამოაქვეყნა და წერილიდანვე დავიწყებ. მე შევაფასე და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე იმედის მომცველი და ჩემი აზრით და არც თუ ისე სუბიექტურია, მე ვფიქრობ ეს აზრი, ობიექტური შეფასება მიმდინარე მოვლენების, წარსულის, ატყოსი და მომავლისა. წერილს გულისხმობ შემთხვევაში. და ამ შემთხვევაში ხა ცოტა პირველ არხზე გასულ ინტერვიუს ვერ დავარქმევდი, თლათ სახარბიელოს, არამხოლოდ იმისათვის, ვინც ჩვენ გვიწერს, ხარ ზოგადად რესპონდენტის აზრს მაინდა-მაინც ვერ გაიგებდი, იყო დებატების რეჟიმი და ასე შემდეგ, მოდი ესე შევაფასოთ. თუმცა შემდეგი ინტერვიუ, როდესაც თითქმის ყველა ტელევიზიის ჟურნალისტები იქ იყვნენ, უფრო რავლისმომცველი იყო და უფრო გაიგებდა უბრალოდ ადამიანი იმ ადამიანის პოზიციას, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მოტივირებული და დამსახურებული, ასე დავარქვათ, მხარდამჭერი ქართული ოცნებისა, დამფუძნებელი ამ მოძრაობის, ამ პარტიის და მე ვფიქრობ, რომ მას აბსოლუტურად ყველანაირი მორალური, მათ შორის პირველ რიგში უფლება აქვს, რომ იყოს ის ადამიანი, რომელიც რეგიონებში ჩავა, ოჯახშიც კარს შეაღებს და თავის აზრს ეტყვის და მას მე ვფიქრობ, რომ ამბიციაც ბუნებრივად აქვს ძალიან ჯანსაღი, რომ მისი ადამიანებს უნდა ჯეროთ, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელსაც თავისუფლება მოუტანა ჩვენ ქვეყანას, თავის მხარდამჭერებთან, თავის თანამებრძოლებთან ერთად და თავისუფლებაზე რომ არის საუბარი, ცოტა გავშლი ამ თემას ოდნავ. საუბარია არამხოლოდ სიტყვის თავისუფლებაზე, არამედ ბიზნესის, სამართლის ზოგადად, არამხოლოდ სასამართლოზე მაქვს საუბარი, რაც არ უნდა კითხვა დაისვას ამ მიმართულებით. ჩვენ ვიცით, რომ შეუდარებლად თავისუფალია სასამართლო დღეს საქართველოში, შეუდარებლად თავისუფალია ბიზნესი, შეუდარებლად თავისუფალია მედია, რა თქმა უნდა, ეს არ არის ის, რაც უნდა მივახციოთ, რასაც უნდა მივახციოთ საბოლოო ჯამში, თუმცა თავისუფლება ეს არის სიტყვა, რომელიც ჩვენი მონაპოვარია. გარდა ამისა, მან აწმყოში ილაპარაკა იმ მიღწევებზე, რომელიც არამხოლოდ ჩვენი პარტიის თუ მისი მომხრეების თუ დამფუძნებლის აზრით არის გაუმჯობესებული, არამედ რომელსაც ეთანხმება ამ პოზიციას, ანუ ამაზე მაქვს საუბარი, ყველა და ძალიან ბევრი საერთაშორისო კვლევითი ავტორიტეტული ძალიან ორგანიზაცია. საუბარი ასე რომ მსოფლიო ბანკზე, სავალუტო ფონდზე და ასე შემდეგ. ბატონო მამუკა, რითი იყო განპირობებული ის, რომ თქვენ ბრძანეთ, რომ აი, როდესაც შეხვდა ჟურნალისტებს, აქ უკვე მას მიეცა საშუალება, თქვათ, ყველა კითხვაზე გაეცა პასუხი, მისი სათქმელი მიეტანა აუდიტორიამდე. ანუ რითი იყო ეს, როგორ ფიქრობთ, განპირობებული, რომ როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს მან ვერ მოახერხა პირველ არხზე და ეს მოხერხდა შემდეგ უკვე ჟურნალისტებთან? მან ვერ მოახერხა, უბრალოდ პირველ არხზე იყო დებატის რეჟიმის მაგვარი, როდესაც ჟურნალისტი მოდეპატის ამპლუას ირგებს, მე ვფიქრობ, არავის მიეცემა ამ შემთხვევაში შესაძლებლობა გამოხატოს თავისი აზრი და დააფიქსიროს ის პოზიცია, თან მithumetes, როდესაც კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში არის საუბარი, უკვე მეორე შემთხვევაში იყო გარკვეული წესრიგი, რაც ხდება ხოლმე ჟურნალისტიკურ ეთიკასაც აქვს თავისი ჩარჩოები, რა თქმა უნდა, ეს კარგად დაიცვეს მეორე შემთხვევაში და თუმცა იქაც იყო დებატები. კი ბატონო, იყო დებატები, თუმცა საკმაოდ ჯანსაღი, მათ შორის ყველაზე კრიტიკული მედია საშუალებების წარმომადგენლების მხრიდანაც კი, თუმცა ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მაყურებელმა გაიგო, რაც მთავარი ის ხომ არის, მაყურებელმა გაიგოს, რას ამბობს რესპონდენტი, კითხვის პასუხი მიიღოს და ასე შემდეგ. როდესაც კითხვას სვავს ადამიანი და პასუხს არ ელოდება, ბუნებრივია ეს მაყურებლის ინტერესი არ არის. ჩემი აზრით, მაყურებლის ინტერესთან უნდა გამოდიოს რესპონდენტის და კითხვის დამსმელი ჟურნალისტის. ბატონო მამუკა, თქვენ ბრძანეთ, რომ აი თავისუფალია დღეს ქვეყანაში, თქვათ, ყველა ინსტიტუტი გაცილებით თავისუფალია, ვიდრე იყო წინა ხელისუფლების დროს. იგივე რუსთავი 2-ის პროცესებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, ეს კითხვა ბატონ ივანიშვილსაც დაუსვეს და ეს არის კითხვა, რომელიც ტრიალებს საზოგადოებაში, იმიტომ რომ რუსთავი 2-ის წარმომადგენლები, მათი მომხრეები, ოპოზიციის დიდი ნაწილი, უმეტესობა თუ არა, აცხადებს, რომ ეს არის ხელისუფლების მხრიდან ზეწოლის ქვეშ მყოფი ამ შემთხვევაში პროცესი.
აბსოლუტურად ნეიტრალური პოზიციიდანაც კი რომ ვიმსჯელო და შევძლო და უნებრივია ამ შემთხვევაში ვისაც გვაბრალებენ რაღაცას ტენდენციური გამოდივარ რომ ეს არ არის თქვათ ხელისუფლების ხელწერა არ აწყობს ხელისუფლებას ყველაზე ძალიან ვისაც ურტყამს უარყოფით კონტექსტში ეს ყველაფერი ეს არის ქართული ოცნება ეს არის საქართველოს მთავრობა და ხელისუფლება ხო დღეს ვინც მართავს შესაბამისად ჩვენი ინტერესი რადგან არ არის ძალიან ბუნებრივად შეგვიძლია ვთქვათ რომ რუსთავი ორთან დაკავშირებით ორ სუბიექტ შორის დავაში ინტერესი არსებობს ოპოზიციური პარტიების რომ მათ დააბრალონ ხელისუფლებას ეს არის მარტივი ლოგიკა თუმცა ნეიტრალური პოზიციიდანაც კი ავიღოთ მოცემულობა რომ აქ არ არის არანაირი ჩარევაზე საუბარი ამ შემთხვევაში რა ოპოზიციური პარტიები თავად რუსთავი 2 და ნაციონალური მოძრაობა რას იტყოდა კი ბატონო ჩვენ დარწმუნებულები ვართ რომ ეს ორ სუბიექტ შორის დავაო ამაზე ხო ილუზიაც არ არსებობს უნებრივია ეს არის მათი პოზიცია მათ ვერავინ აიძულებს რომ ასე არ ელაპარაკონ თუმცა არანაირი მტკიცებულება არანაირი არგუმენტიც კი იქიდან გამომდინარე რაც მე უკვე გითხარით იმიტომ რომ ელემენტარულად არ აწყობს ხელისუფლებას ეს და ამის დასტურად კიდევ ერთი მაგალითი ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა რომ მას აქვს სურვილი რომ მან თვითონ უზრუნველყოს ის რისი შიშიც აქვს ოპონენტებს ამ შემთხვევაში და რაც არ უნდა მოხდეს ნებისმიერი გადაწყვეტილების სასამართლოს ნებისმიერი გადაწყვეტილების შემთხვევაში გამოთქვა მზადყოფნა რომ მან ფინანსურადაც კი უზრუნველყოს ეს მგონი არსად არ ხდება ასეთი რაღაცა და ასეთი მზადყოფნა თავისი ოპონენტების სასარგებლოდ გამოთქვა მზადყოფნა რომ დააფინანსოს ადამიანი მოგებული მხარე რომ მან არ შეუშალოს ხელი მუშაობას ამ ორგანიზაციის, ამ მედია საშუალების და არ შეცვალოს მენეჯმენტი. თქვენ როგორც იურისტს მინდა გითხოთ, ესე იგი იმ შემთხვევაში თუ სასამართლო გამოიტანს გადაწყვეტილებას, რომელიმე ხარისაც სასარგებლოდ იქნება, დაუშვათ ამ შემთხვევაში ხალვაშის სასარგებლოდ, რამდენად ეს თქვათ, არ ვიცი, იურიდიული კუთხით, სამართლებრივი კუთხით, რამდენად გამართლებული იქნება, თუნდაც ასეთი შეთავაზება და ასეთი ჩარევა. ეს არის მატერიალური შესაძლებლობის, დიდი მატერიალური შესაძლებლობის მქონე ადამიანის სურვილი და კანონთან წინააღმდეგობაში ეს საერთოდ არ მოდის. თუ ადამიანი უზრუნველყოფს დემოკრატიის საწყისებზე და ამ დემოკრატიის უზრუნველყოფს კიდევ უფრო მაღალი ხარისხით უზრუნველყოფის მიზნით გარკვეულ ქცევას ადამიანებისას და ის ადამიანები თუ მიიღებენ, რა თქმა უნდა, ხალხო შეუძლია განაცხადოს, რომ არანაირი ფინანსური დახმარება არ ჭირდება და თავის გზას გაყვეს და როგორც ის გადაწყვეტს, თუ მოიგებს, მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში შესაძლოა თუ მოიგებს ამ პროცესს, ეს არავინ არ იცის, ხო, როგორ დამთავრდება. ეს საქმე კი ოპონენტები ამბობენ, ეს წინასწარ დაგეგმილია, მაგრამ არავინ არ იცის რეალურად როგორ დამთავრდება საქმე, გარწმუნებით თამაში. ამ შემთხვევაში ბატონი ბიძინა გამოთქვა მზადყოფნას, რომ შეთავაზოს მას თქვათ არ შეეხოს მენეჯმენტს. ეს არის მისი სურვილი, კანონთან ეს წინააღმდეგობაში არ მოდის და თუ ხალვაშიც ამას მიიღებს აი ამ შემთხვევაში, სწორედ ამ პირობებში, მაშინ ამაში კანონსაწინააღმდეგოს პირადად ვერაფერს ვერ ხედავ, მაგრამ მას შეუძლია არც მიიღოს ეს მოცემულობა და თქვას რომ ეს არის თქვათ ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერის და დამფუძნებლის ქართული ოცნებისა პოზიცია, რომელიც არ არის ჩემთვის მისაღები და გააგრძელოს თავის საქმიანობა როგორც მასწავლ. წააგებს დავა გააგრძელოს, მოიგებს თავისი კანონის მიერი საშუალებები გამოიყენოს. თუმცა სურვილი, ეს მხოლოდ სურვილი ჩვენ ნახეთ, ხო? სურვილი იმისა, რომ ამ პროცესებში ჩაერიოს დემოკრატიის ხარისხის გაუმჯობესების კუთხით, ბუნებრივია მისასალმებელია და უპრეცედენტოა, ჩემი აზრით, მე ასეთი არც გამიგია, პირდაპირ აი არ მსმენია, რომ ასეთ სურვილს გამოთქვამდეს თან ის ადამიანი, რომელიც ამ მედია საშუალებას პირიქით აკრიტიკებს და მას სიცრუის ტირაჟირებაში ადანაშაულებს და არც თუ უსაფუძვლოდ, ხო? კი ბატონო, გასაგებია. ბატონო მამკა, ისევ ბატონი ივანიშვილის ინტერვიუს რომ დავუბრუნდეთ, ის ციფრები ქვეყანაში ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით რომ ქონდა მოყვანილი. რამდენად შეესაბამება ეს რეალობას? იმიტომ რომ პრინციპში ვთქვათ, ამას ხა დიდი კვლევებიც ალბათ არ სჭირდება ქუჩაში თუ გავივლით, ადვილად შესამჩნევია ვთქვათ, ან ქვეყანაში თუ გავივლით და ბატონი ივანიშვილი შესამჩნევია რომ ხალხს უჭირს ნამდვილად. მით უმეტეს ახლა ბატონი ივანიშვილი სექტემბრიდან რეგიონებში გასვლას და ხალხთან შეხვედრას გეგმავს და თვითონაც ალბათ უფრო დაინახავს ამ ყველაფერს. ერთ სიტყვით, რამდენად რეალისტური იყო ის ციფრები და იგივე ის პროგნოზები დაუშვათ, რაც მომავალ 15 წელიწადთან დაკავშირებით გააკეთა. ციფრებით მანიპულირების საშუალება ადამიანებს, პოლიტიკოსებს, მხარდამჭერებს
ჩვეულებრივ მოქალაქეებს არ გააჩნიათ, იმიტომ რომ ეს არის სტატისტიკა და ძალიან ცუდია მხოლოდ სტატისტიკაზე როდესაც ვსაუბრობთ. მართალი ბრძანდებით თქვენ, როდესაც ვამბობთ რომ ხალხის მატერიალური მდგომარეობა ვისაც უჭირდა ისევ უჭირს, გარკვეული წრის რომელმაც მუშაობა დაიწყეს ამ პერიოდში, საუბარია 50,000 ადამიანზე მეტზე, მათი მდგომარეობა ბუნებრივია გაუმჯობესდა, თუმცა შეიძლება არსებობს ადამიანები, რომლის მდგომარეობა პირიქით გაუარესდა, სამსახური დაკარგა, ასეთებიც იქნებიან, ხო, ბუნებრივია და ბევრი იქნება ასეთიც. შესაბამისად ეს სუბიექტურია, მაგრამ როდესაც საუბარია იმაზე, რომ ეს ეკონომიკური ინსტიტუტები, სასამართლო ხელისუფლება, ხელისუფლების სხვა შტოები, ინსტიტუტები ზოგადად უნდა შეიქმნას და ამაზე უნდა დაშენდეს შემდეგ მომავალი, ეს ბუნებრივია სწორია. და ეს სტატისტიკას ჰარიდან მოტანილი არ არის ხა. მაგალითად კონკრეტულ ციფრებზე რო ვილაპარაკოთ, როდესაც ვამბობთ რომ დაუშვათ ტურიზმის განვითარების საქმეში, პირობითად ვამბობ ერთ-ერთს. როდესაც საუბარია რომ 12-13 მილიონზე იყო 10 წლის ბოლო 10 წლის განმავლობაში ვიდრე 2009 წელს ნოვახსენებთ 12-13 მილიონზე მაქსიმუმ ტურისტზე და ვიზიტორზე იყო საუბარი. 4 წლის 3 წელიწად ნახევრის განმავლობაში 20 მილიონამდე 19 მილიონზე მეტი ტურისტია საქართველოს ჩამოსული. ამ სტატისტიკას ვერსად ვერ გავექცევთ ეს ერთი. დაუშვათ, როდესაც საუბარია იმაზე, რომ მთლიან მასშტაბ და პროდუქტმა აიწიათ თითოეულ მოსახლეს და პროგნოზით საერთაშორისო ძალიან ავტორიტეტული ორგანიზაციების არის, რომ დაახლოებით 4 წელიწადში იქნება გაცილებით მეტი და 2-ჯერ და 3-ჯერ მეტი ვიდრე იყო ეს 4 წლის და ვიდრე არის დღეს, ესეც ბუნებრივი ამბავია და დღეს გაზრდილია. იმაზე რომ ეკონომიკური პარამეტრები, იმაზე რომ მთავრობის ეფექტიანობის ინდექსით ჩვენ 20 პუნქტზე მეტით გაუნჯობესეთ მდგომარეობა და გაუნჯობესდა ქართული ოცნების პირობებში, ეს არის სწორედ ის საფუძველი, რაზეც უნდა დაშენდეს ის მომავალი, ის განვითარება და ის პროგრესი, რა თქმა უნდა, ევროპული კურსით განვითარებული, რომელიც საბოლოოდ თითოეულ ადამიანამდე მიაღწევს. და ძალიან ბევრმა სცადა ამ სიტყვების ულტრირება ასე რომ თითქოს ვიზინა იმანიშვილმა თქვა რომ 2030 წლისთვის ვიქნებით ჩვენ კარგად და ხვალ არაფერს არ უნდა პირიქით. საუბარია იმაზე, ხა ერთი საფეხურიდან მე-1000-ზე ამას კვირდებიან ჩვენ სხვა პარტიები და ბუნებრივია ეს არარეალურია. პირველიდან მე-1000 საფეხურზე პირდაპირ ვერ ახტები. პირველს მეორე, მესამე და ასე შემდეგ მოძებს და 2030 წელზე როდესაც საუბარია იმაზე, რომ აქ მივახტევთ ევროპული ტიპის მსგავს დემოკრატიაზე ცოტა კარგი შეხედულებები გვაქვს და ეს სუბიექტური და საფუძვლიანია ეკონომიკაზე ამ შემთხვევაში საუბარი. თუმცა ხვალ ზეგ როდესაც ეს საფეხურები უნდა გავიაროთ, ბუნებრივი ადამიანების მდგომარეობა უნდა გაუმჯობესდეს და საბოლოოდ ერთხელ და სამუდამოდ უნდა მივიდეთ იმ დონემდე, რომ ხვალ 1 წლის შემდეგ 2 წლის მერე გაცილებით უკეთესი უნდა იყოს და თითოეულ ადამიანს უნდა შეეხოს ეკონომიკური წინსვლა. 4 წლის განმავლობაში მოხერხდა რომ პარამეტრები გაუმჯობესდა, სტატისტიკა ამას გვაჩვენებს, გარკვეული ადამიანების ვინც მუშაობა კერძო სექტორში განსაკუთრებით დაიწყო, მათი მდგომარეობა გაუმჯობესდა, თუმცა კმაყოფილი ნამდვილად არავინ არ არის და მე პირადად ამ განწყობით მოვედი რომ რაც შეიძლება მეტად გაძლიერდეს ის დინამიკა, რასაც მე პოზიტიურად ვუყურებ. დიახ, იგივე იმ ინტერვიუში მაგალითად ხომარჯობდა ბატონ ივანიშვილს ეთქვა რომ კი ბატონო ვთქვათ არის ასეთი სტატისტიკა, მაგრამ მე ვიცი რომ ხალხს უჭირს ძალიან და ვთქვათ აქცენტი გაიკეთებინა იგივე იმაზე, იმიტომ რომ იმ ადამიანებმა ვისაც უჭირს და ასეთები ბევრი არიან მართლა თქვენ ციტატია. ხო, იმათ გაიგეს ისე როგორც გაიგეს მოკლედ, იმიტომ რომ ადამიანისთვის რომელსაც უჭირს და ვისაც მაცივარი ცარიელი აქვს და ეს თვითონ ბატონმა ივანიშვილმაც იცანა. ვისაც უჭირს და ცარიელი აქვს მაცივარი, იმ ადამიანისთვის აი ეს ციფრები არაფერს არ ნიშნავს სამწუხაროდ. დიახ, რა თქმა უნდა, მაცივარი როდესაც სავსე ადამიანი მაშინ ზრუნავს საკუთარ კეთილდღეობას. მაგრამ თუ ეს ინსტიტუტები ამგვარად არ განვითარდა და არ ჩამოყალიბდა და რომლის ჩამოყალიბება პრაქტიკულად უკვე დასრულებულია ჩვენ დინამიკაში ვხედავთ რომ რეგიონში გვაქვს საუკეთესო ეკონომიკური მაჩვენებელი თან იმ ფონზე როდესაც გარშემო ეს სტატისტიკა ვერ აჩვენა სტატისტიკა არ უნდა იყოს გამაღეზიანებელი სიტყვა სწორედ ამ სტატისტიკაზე ამ ეკონომიკურ წინსვლაზე დაეფუძნება თითოეული ადამიანის კეთილდღეობა და ეს არის განვითარების საფუძველი ეს არის ევროპისკენ ევროპული ეკონომიკისკენ და დემოკრატიისკენ სვლის საფუძველი მაგრამ როდესაც კიდე ერთხელ ვამბობ ადამიანები ვინც მუშაობა დაიწყეს თქვა უფრო კმაყოფილები არიან ხვალ 50-მა და 55 ადამიანმა თუ დაიწყო დღეს მუშაობა ხვალ ამ დინამიკის განვითარება სწორედ ის არის რომ 100,000 და 150,000 დაიწყეს მუშაობა და მუშაობების დონე შემცირდება იმ 100 და 150,000 ადამიანს ის მაცივარები, რაზეც ჩვენ საუბრობთ. და ასე შემდეგ, კიდე ერთხელ დაბეჭდებით ვიმეორებ, რომ ჩვენ გვაქვს პროგრესი, რომელმა პროგრესმაც უნდა აუზრუნველყოს, რომ შეაღწიოს თითოეული ადამიანის ოჯახში. და ეს შეუქცევადი ხასიათის დინამიკაა, დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად. და გაქვთ თუ არა თქვენ რაღაცაი კონკრეტული პროგრამა, იგივე ჩვენ თქვათ ლაპარაკობდით, რომ აი კეთილდღეობამ შეაღწიოს თითოეული ადამიანის ცხოვრებაში, სახლში, მაცივარში, აი ამ ყველაფრისთვის არსებობს თუ არა ის ეკონომიკური პროგრამა, რომელსაც თქვენ სთავაზობთ ამორჩეველს? ბუნებრივია არსებობს და ბუნებრივია ერთ ამბავს ეს სიახლე არ იქნება გეტყვით რომ ამ წუთებშიც კი, სადაც მე ვაგვიანებ ამ წუთას, მიდის პროგრამაზე მუშაობა,
რომ უფრო ნათელი იყოს თითოეული ადამიანისათვის, საზოგადოების თითოეული წევრისათვის, რას აპირებს ქართული ოცნება. როგორ აპირებს კიდევ უფრო გააუმჯობესოს ის დინამიკა, რომელზეც ჩვენ საუბრობდით. რას აპირებს რომ კიდევ უფრო მეტად გარანტირებული იყოს ქვეყნის როგორც შიდა, ასევე გარე უსაფრთხოება. რას აპირებს იმისათვის, რომ ადამიანებმა თავის თავზე უკვე იქნონ ეკონომიკური აღმავლობა და მხოლოდ იმას კი არ ისმენდნენ სტატისტიკასთან დაკავშირებით და განვითარებასთან დაკავშირებით, საერთაშორისო პარამეტრებით და საერთაშორისო ინდექსებით გაუმჯობესებული ამ მდგომარეობა. რას ვაპირებთ იმისათვის, რომ კიდევ უფრო ნაკლები კრიმინალი და სხვათა შორის ამ საკითხთან დაკავშირებით მე მაქვს ამბიცია, რომ ძალიან ბევრი ვიცი ეს ჩემი სფეროა და როდესაც გვიყიჟინებენ ყოველდღურად რომ გაუარესებულია მდგომარეობა, არა ბატონო, პირიქით გაუმჯობესებულია, არა რადიკალურად, მაგრამ გაუმჯობესებულია, როგორც დანაშაულის კლებაზეა საუბარი, ასევე გახსნის მაჩვენებელზე საქართველო არის ევროპაში ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა გახსნის მაჩვენებლით. და როდესაც საუბრობენ იმაზე, რომ დანაშაული იმალება, ეს ასე არ არის მაგალითად, იმიტომ რომ დანაშაული შესაძლებელია თეორიულად თქვა დაიმალოს რაღაც წვრილმან, მაგრამ როდესაც ძიმე დანაშაულზეა საუბარი, ეს არასდროს არ იმალებოდა. ამიტომ ყველაფერი არ არის ივანიშვილის ფაქტორს დიახ, აი ამ წინასაარჩევნო კამპანიაში. ივანიშვილის ფაქტორი ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი სტიმულია ქართული ოცნების თითოეული წევრისათვის და მხარდამჭერისათვის ბუნებრივია და როგორც ივანიშვილს, მით უმეტეს ივანიშვილს, ასევე თქვენ შეგიძლიათ თუ ქართული ოცნების მხარდამჭერი იქნებით, სააგიტაციო, პროპაგანდაში ჩაერთოთ, PR-ში ჩაერთოთ ამ ამბავში და ეს კანონით არ იზღუდება, მას კიდევ უფრო ჩვენ ჟურნალისტები ახლა ვერ ვიქნებით მიკერძებული და საარჩევნო კამპანიაში ვერ ჩავერთვებით, მაგრამ ჩვენი ეთერი ყველასთვის ღია. ნებისმიერ ადამიანს აქვს საშუალება ჩაერთოს ამ კამპანიაში, მას კანონი არ უგზავნოს და მით უმეტეს ბიძინა ივანიშვილს ყველაზე დიდი მორალური უფლება გააჩნია, რომ ჩვენს მხარდამხარ რეგიონებშიც იაროს, თითოეულ ადამიანს შეხვდეს, ადამიანთა ჯგუფებს შეხვდეს და მოუწოდოს მას ქართული ოცნების მხარდაჭერისას და მე ვფიქრობ ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება და ჩემთვის პირადად სტიმულია. და ახლა რეგიონებში რომ ჩავა ბატონი ბიძინა ივანიშვილი დაიწყებს საზოგადოებასთან შეხვედრას და თქვენც მიიღებთ ალბათ ამ კამპანიაში მონაწილეობას, რას ელოდებით? რო შევადაროთ 2012 წელს მართალია თქვენ ამ დროს არ მონაწილეობდით ამ პროცესებში, ხომ ახლა შევუერთდით ქართულ ოცნებას, მაგრამ მაინც ალბათ იცით როგორი ვითარება იყო, რომ შევადაროთ ერთი სიტყვით, აი როგორ ვითარებას ელოდებით? აბსოლუტურად განსხვავებული მოცემულობა იყო მაშინ, მოდი გულწრფელად ვთქვათ, მაშინ იყო ბრძოლა ღია ფაქტიურად და უნდა მოგვეპოვებინა თავისუფლება. დღეს, როდესაც თავისუფლება მოპოვებული აქვს ადამიანებს და საზოგადოებამ თავისუფლების ფასი იგრძნო, გაიგო, მე დარწმუნებული ვარ, ყველა კარგად იგებს ამას. დღეს ბუნებრივია სხვა მოთხოვნებია. ამიტომ სხვა გუნდს თავაზობს ქართული ოცნება. უფრო მაღალია მოთხოვნა თუ? რა თქმა უნდა, აბსოლუტურად უფრო მაღალია. მაშინ იყო სხვა სტანდარტი, ახლა სხვა სტანდარტია. თუმცა მაშინ ერთგვარად რევოლუციური ხელისუფლება მივიღეთ, იქ იყო ყველა კატეგორიის, ყველა სფეროს ადამიანი და ის ადამიანები, რომლებიც მართლა სიტყვით ვიტყვით უხერხული არ იქნება, დანის პირზე ვიარეთ ეს ადამიანები. ამიტომ მართლა ასე იყო, სიცოცხლე გარისკეს მე დაბეჯითებით აბსოლუტურად თავისუფლად შემიძლია გითხრათ ამ ადამიანებმა, ძალიან დასაფასებელია მათი მაშინდელი შრომა, ღვაწლი, ბრძოლა და ასე შემდეგ, მაგრამ დღეს მოდით შევხედოთ რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ და კვირიკაშვილმა და მისმა გუნდმა. თავის დარგში წამყვანი სპეციალისტები, ახალი სახეები თქვენ ნახავთ, რომ დაკომპლექტებული იქნება ახალი გუნდი მთლიანად იმ ადამიანებისგან, რომლებიც შეიძლება პოლიტიკაში, როგორც მე, მაგალითად, არ არიან გამოცდილები, მაგრამ არიან საზოგადოებრივად აქტიურები, თავის სპეციალობაში ძალიან კარგები, წამყვანი სპეციალისტები და ეს გუნდი შექმნის ახალ პოლიტიკას, რომელიც იქნება მოწოდებული იმისაკენ, რომ ყველა სფერო თანაბრად განვითარდეს, რომ ქვეყანაში შეიქმნას ბოლო-ბოლო გაჩნდეს საშუალო ფენა, ადამიანებს ელემენტარული საშუალება ჰქონდეთ, თითოეულ ოჯახში კიდევ ერთხელ მიმეორებ, შეაღწიოს მატერიალურმა კეთილდღეობამ, იყოს უსაფრთხო გარემო და ამ ყველაფერმა მოგვიტანოს ეს პოზიტივი, რომ როგორც იგივე წერილში ნათქვამი იყო, გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ მივიღოთ ევროპული ტიპის სახელმწიფო და მე დარწმუნებული ვარ, ეს ასე იქნება. ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, წარმატებებს გისურვებთ. უღრმეს მადლობა თქვენ.